საინფორმაციო გამოშვება ქრონიკა დღეს მთავარ სიახლეებს ლიკა ტურიაშვილი გაგაცნობთ. 23000-ზე მეტი დევნილი ოჯახი 200 ლარიან დახმარებას მიიღებს. ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძლებით გადაადგილებული პირები აღნიშნული თანხით ბუნებრივი აირისა და ელექტროენერგიის საფასურის დაფარვა შეძლებენ. ზამთრის სეზონისთვის განკუთვნილი ერთჯერადი ფულადი დახმარების მოქმედების ვადა 4 თვით განისაზღვრა. დევნილებს გაწეული ფულადი დახმარებით სარგებლობა 1 ნოემბრიდან 1 მარტის ჩათვლით შეეძლებათ. საკითხი მთავრობის დღევანდელ სხდომაზე დამტკიცდა. დემონთა ოჯახები, რომელთაც აქვთ 70000 ერთზე ნაკლები ფულა და არიან სოციალურთა დაუცველთა ბაზაში, მიიღებენ ერთჯერად ფულად დახმარებას 200 ლარის ფარგლებში. მათ ეს თანხა შეუძლიათ გამოიყენონ 1 ნოემბრიდან 1 მარტის ჩათვლით გაზისა და დენის გადასახადებისთვის. ეს არის სახელმწიფო პროგრამა, რომელიც უკვე მეორე წელია ხორციელდება. გარდაბნის მუნიციპალიტეტის ბალანსი არსებული ყოფილი მერიის შენობის რეაბილიტაცია რამდენიმე კვირაში დაიწყება. 1958 წელს აშენებული შენობა ამ ეტაპზე სავალალო მდგომარეობაშია და სასწრაფო რეაბილიტაციას საჭიროებს. აღნიშნული შენობის გასარემონტებლად გამგეობამ 159800 ლარის ღირებულების ტენდერი უკვე გამოაცხადა. როგორც გამგეობაში განმარტავენ, 18-დან 23 ოქტომბრამდე მოხდება განცხადების განხილვა, 23 ოქტომბერს კი გახდება ცნობილი, თუ ვინ შეასრულებს სარემონტო სამუშაოებს. ტენდერის პირობების თანახმად მერი ნომბერს გამოცხადა გარდაბნის მუნიციპალიტეტის ბალანსზე არსებული შენობის ყოფილი მერიის გასარემონტებლად ტენდერი. სამუშაოები უნდა ჩატარდეს 4 ტიპის: სახურავის გადახურვა, საპირფარეშოების შეკეთება, კარფანჯრების გამოცვლა და გარეფასადის შეღებვა. ამ შენობაში განთავსებულია მუნიციპალიტეტის სამსახურების 60-70%. რემონტის დასრულების შემდეგ სავარაუდოდ გამგეობის სრული შემადგენლობა ყველა სამსახური გადმოვა ამ შენობაში. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა მარნეულის რაიონის სოფელი მირში სახელმწიფო საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთის თაღლითურად დაუფლების ფაქტზე ადვოკატი ჯეიხუნ მამედოვი დააკავა. ასევე წინასწარი შეთანხმები ჯგუფის მიერ თაღლითური გზით სახელმწიფო საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთების დაუფლების ფაქტზე ბრალდებული სახით დაკავებული იქნა ჯეიხუნ გუმბათოვი და ზახით გუმბათოვი. ხოლო ორი მოქალაქე ანალოგიური დანაშაულის ჩადენისთვის ბრალდებული სახით სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიეცნენ. ჯგუფი წინასწარი შეთანხმებით თაღლითური გზის დაეუფლა ქალაქ მარნეულში მდებარე მიწის ნაკვეთებს. დანაშაული ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 7 წლამდე ვადით. უვადო პატიმრობაში მყოფ პირთა სასჯელის გადახედვის ვადები იცვლება. აღნიშნულ საკითხზე დღეს იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომაზე იმსჯელეს. ცვლილებების მიხედვით უვადო თავისუფლება აღკვეთილი მსჯავრდებულების საპატიმრო დაწესებულებიდან 20 წლიანი პატიმრობის შემდეგ გათავისუფლდებიან. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილის შალვა შავგულიძის განცხადებით, აღნიშნული ცვლილების დამტკიცებით საქართველოში მოქმედი კანონმდებლობა ევროპული სტანდარტების შესაბამისი გახდება. მოსწავლეებში სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრების ხელშეწყობის მიზნით ოლიმპიადა იწყება. გახდი მოქალაქი ამ სახელწოდების პროექტს 19-12 კლასების მოსწავლეებისთვის. არასამთავრობო ორგანიზაცია მოქალაქი ახორციელებს. აღსანიშნავია, რომ ოლიმპიადაში მონაწილეობის მსურველებმა რეგისტრაციის გასავლელად სკოლის ადმინისტრაციას 31 ოქტომბრის ჩათვლით უნდა მიმართონ. კონკურსი სამ ტურად ჩატარდება და დასკვნით ეტაპზე საუკეთესო 20-ეული გამოვლინდება. გამარჯვებულები უცხოენის შემსწავლელ კურსებზე დასავლეთ ევროპის ქვეყნებში გაემგზავრებიან. საცდელ ტესტირებას დღეს რუსთავის 22 საჯარო სკოლა მომასპინძლა, სადაც უფროს კლასელებს საკუთარი შესაძლებლობების გამოცდის საშუალება მიეცათ. სამოქალაქო განათლებაში სასწავლო ოლიმპიადა წელს ტარდება პირველად. რეგისტრაცია მიმდინარეობს 7 ოქტომბრიდან 31 ოქტომბრის ჩათვლით. ოლიმპიადა ჩატარდება სამ ენაზე: ქართულ, აზერბაიჯანულ და სომხურ ენებზე. პროტესტი იყო საშუალო დონის, ყველა წარმატებით დავწერე, რავი, ესე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში და როგორც ვიცი, საშუალება მაქვს შემდეგ გავაგრძელო სწავლა, თუ მოვხდი საუკეთესო ბავშვთა შორის. ეს მსოფლიო პოსტის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. საფუძველი ამ დღეს მსოფლიო საფოსტო კავშირის მიერ 1874 წლიდან შვეიცარიის დედაქალაქ ბერნში ჩაეყარა და მას 150-ზე მეტი ქვეყანა შეუერთდა. ამ დღესთან დაკავშირებით უამრავი ღონისძიება და სხვადასხვა საქველმოქმედო აქცია ეწყობა. ღონისძიებაში უკვე 2 წელია ჩაერთო საქართველოს. რუსთავის სერვის ცენტრმა მომხმარებლებს დღეს სიმბოლურად საინფორმაციო ფლაიერები და დროშები გადასცეს. აღნიშნავთ პოსტის საერთაშორისო დღეს. მოქალაქეებს ოპერატორები გადასცემენ პოსტის ფლაიერებს და ასევე პოსტის დროშებს. ასევე ვაწყობთ მსვლელობას ჩვენივე სკუტერებით გარეთ, რათა ხალხმა გაიგონ, თუ რამოდენ მნიშვნელოვანია საქართველოს ფოსტა მათ ცხოვრებაში და რამოდენ ხელშესახებს ხდის ურთიერთობას მათთვის.
თეორიული ფიზიკის საერთაშორისო ცენტრის პროექტებში ქართველი ახალგაზრდების ჩართვის პერსპექტივები განიხილება. აღნიშნულ საკითხზე იტალიაში საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა თამარ სანიკიძემ და მინისტრის მოადგილემ თეორიული ფიზიკის საერთაშორისო ცენტრის საპატიო დირექტორ ლუჩიანო ბერტოჩისთან შეხვედრაზე იმსჯელეს. თეორიული ფიზიკის საერთაშორისო ცენტრის პროექტებში მონაწილეობა ქართველ მეცნიერებსა და დოქტორანტებს იმ ინტენსიურ სამეცნიერო საქმიანობაში ჩართვის საშუალებას მისცემთ, რომელსაც ცენტრი მრავალი მიმართულებით ახორციელებს. დღევანდელი დისკუსიის ძირითადი თემა იყო მეცნიერების დაფინანსება და ახალგაზრდა მეცნიერების ხელშეწყობა და ის სპეციალური პროგრამები, რომელსაც ცენტრი სამოქმედო გეგმის ფარგლებში განახორციელებს განვითარებადი ქვეყნებისთვის. გამოითქვა არაერთი მხარდაჭერა კონკრეტულად საქართველოსადმი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს შესაძლებლობები ნამდვილად არ არის ხელიდან გასაშვები. ჩვენ აქცენტები საქართველოს მსგავს ქვეყნებზე უნდა გავაკეთოთ. ჩინეთს, ბრაზილიას, ინდოეთს ჩვენი დახმარება აღარ ესაჭიროება. თუ დავაკვირდები ტენდენციას, თუ რამდენი ადამიანი ჩამოდის ამ ქვეყნებიდან ტრეინინგებზე, რაოდენობა შემცირებულია, რადგან თავად შეძლეს ტრეინინგებისათვის საჭირო ინფრასტრუქტურის შექმნა. დადგა დრო იმისა, რომ ჩვენი ყურადღება გადაერთოს ისეთ ქვეყნებზე, როგორიცაა საქართველო. ორმხრივი თანამშრომლობის გეგმის ფარგლებში საქართველოში ოფიციალური ვიზიტით შვედეთის სახმელეთო ძალების სარდალი იმყოფება. სარდალს საქართველოს თავდაცვის მინისტრის მოადგილემ და გენერალური შტაბის უფროსის პირველმა მოადგილემ უმასპინძლეს. შეხვედრაზე მხარეებმა საქართველოს თავდაცვის სამინისტროში მიმდინარე რეფორმები, ორ ქვეყანას შორის არსებული ორმხრივი თანამშრომლობა და შვედეთისა და საქართველოს თავდაცვის უწყებებს შორის ურთიერთობის განვითარების სამომავლო პერსპექტივები განიხილეს. შვედეთის სახმელეთო ძალების სარდლის ორდღიანი ვიზიტი საქართველოში ხვალდასრულდება. საქართველოს შვედეთთან აკავშირებს ძალზე მტკიცე თანამშრომლობა თავდაცვის სფეროში. როგორც მოგეხსენებათ, ნატოს უელსის სამიტზე ალიანსმა საქართველო და შვედეთი დააწყვილა ჯგუფში, რომელიც გამოირჩევა ნატოსთან ყველაზე მაღალი თავსობადობით და ყველაზე მტკიცე შესაძლებლობებით. ამდენად დღევანდელ შეხვედრაზე ჩვენ განვიხილეთ ის ყველა შესაძლებლობა, რაც იქნება გამოყენებული ჩვენს ოლხრივ თანამშრომლობის პროცესში. მე ვარ შვედეთის არმიის სახმელეთო ძალების სარდალი და იმ პირობებში, როდესაც ჩვენი ჯარისკაცები აქაც იმყოფებიან, ჩემი ორდღიანი ვიზიტი და მთავრობის წევრებთან მოლაპარაკებები დროული და საჭიროა. ქრონიკა ეთერში კულტურის სიახლეებით ბრუნდება. ოზურგეთის სახელმწიფო დრამატული თეატრის მორიგი სპექტაკლი რუსთავში მსახიობებმა გიგა ლორთქიფანიძის სახელობის თეატრის სცენაზე თეთრი ბაირაღები ითამაშეს. ნოდარ დუმბაძის ნაწარმოების მიხედვით სპექტაკლი რეჟისორმა ოთარ კუტალაძემ ორ მოქმედებად დადგა. სპექტაკლს რუსთავის მოსახლეობასთან ერთად ქალაქის ხელმძღვანელი პირები დაესწრნენ. ოზურგეთის თეატრალური დასი დასკვნით საღამოს ხვალ გამართავს და რუსთაველ მაყურებელს სპექტაკლს გამარჯობა ხალხო შესთავაზებს. მინდა სიხარულით აღნიშნო, რომ დღეს ოზურგეთის სახელმწიფო პროფესიონალ თეატრმა მორიგი შესანიშნავი სპექტაკლის შემოგთავაზა. მინდა გავახარო რუსთაველი მაყურებელი და დავაანონსო, რომ ხვალაც შემოგთავაზებენ ისინი კიდევ ერთ სპექტაკლს ნოდარ დუმბაძის ნაწარმოების მიხედვით. ზოგადად გამიხარდება მე პირადად და რუსთაველ მაყურებელთვის სხვა ქალაქებიც ჩამოიტანენ თავიანთ ნამუშევრებს. კიდევ ერთხელ მადლობა სუხტი ოზურგეთის თეატრს და წარმატებას ვუსურვებ მათ. ჩვენ ურთიერთ შორის არის ძალიან დიდი მეგობრობა და მეგობრული ურთიერთობა. ჩვენ ცვლით ძალიან ხშირად სპექტაკლებს, ვიცნობთ ერთმანეთს, ვენდობით ერთმანეთს და ერთი სიტყვით დღეს აი ის სიხარულისგან ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მაყურებელმა ასე დააფასა, ასე მიიღო ჩვენი კოლექტივი და ვფიქრობ, რომ ეს ურთიერთობა კლავ გაგრძელდება ჩვენ შორის. და მრავალი ახალი სპექტაკლი წარდგებით ალბათ კიდევ ახალი პრემიერები ჩვენ რუსთაველი მაყურებლის წინაშე. თეთრი ბაირაღები ეს ისეთი უმბერაზე ნაწარმოებია ნოდარ დუმბაძის, რომ მოინდომა ამ სპექტაკლს ვერ გააფუჭები. ყველანი კარგები არ არის, ყველანი კარგად თამაშობს. განსაკუთრებით მომეწონა, მე ადრე ვთამაშობდი ლიმონას. ეს ლიმონას როლის შემსრულებელი ვადაჩქურია, ძალიან კარგი ახალგაზრდა და მე ვფიქრობ, რომ თეატრს კარგი მომავალი ექნება. ბოლნისის მუნიციპალიტეტის კულტურის სახლმა პრემიერას უმასპინძლა. სპექტაკლის სახელწოდები „თაივანი“ რეჟისორმა ზურაბ ხვედელიძემ დადგა. პრემიერა გუშინ გაიმართა და მაყურებელს მისი ხილვა უახლოეს დღეებში შეეძლება. დეტალები ნინო ბერიძის სიუჟეტში. თოლად მინდა. ნატო. მამამისმა არაო. ნატო. რაპიზი ნატო.
Subuki komedia siqvarulze dabneulobasa da gaugebrobaze rejisor Mazura Pkhvedelidze Nino Mirzashvilis piesa Matsekve Tango Bolnisis teatralur dastan ertat tsenaze gadaitana. Tavari gmiri spektaklis ganmavlobashi tsdilobs mamas daumtkitsos rom misi sheqvarebuli kargi adamiania. Istoria sakhaliso dvitardeba Natukas mamas sasidzos uchveulo situatsiashi gaitsnobs da aghmoachins rom is stored is pirovneba viset sakutari kalishvilis gatkhoveba surs. Ჩვენ გვინდოდა სუბუქი თემა შეგვეთავაზებინა მაყურებლისათვის, იმიტომ რომ მე ამ სპექტაკლზე ვამბობ რომ ავირჩიეთ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ ღიმილი იუმორი შეგვეთავაზებინა, იმიტომ რომ ჩვენი წინა სპექტაკლები საკმაოდ მძიმე იყო, ტრაგიზმამდე მისული ცრემლამდე და არ გვინდა ყოველთვის ესეთ სტრესში ვამყოფოთ მაყურებელი. ასაკოვანი კაცი არასოდეს მითამაშია და მეშინო და როგორ გამოვიდოდი და არ ვიცი ხა როგორ გამოვიდა, ვეცადე ყველანაირად და მაყურებლის შეფასება. თავარია, თავარია ის რომ ჩვენ მაყურებლამდე ეს ემოცია დადებითი მუხტი მივიტანეთ. დარბაზში მაყურებელთა ემოცია მოქმედების პარალელურად იზრდებოდა. მსუბუქმა კომედიამ სპექტაკლის მოყვარულთა დიდი მოწონება დაიმსახურა. მაყურებელთა შორის იყო ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებლის პირველი მოადგილე დავით შერაზადიშვილიც. როგორც მან აღნიშნა, მუნიციპალიტეტის კულტურული ცხოვრების განვითარებისთვის თეატრალური წარმოდგენების გამართვა მეტად მნიშვნელოვანია. ნამდვილად ლამაზი საღამო იყოს, იყო დღევანდელი საღამო სპექტაკლი. მე პირადად ძალიან მომეწონა და მე მგონი მაყურებელსაც, იმიტომ ბევრი იყო აპლოდისმენტი. ზოგადად ბოლნისის თეატრს დიდი წარსული აქვს, ტრადიცია და შეიძლება ამ ყველაფრის დაიწყება, ყველაფერს ჭირდება აღორძინება, ხელშეწყობა ჩვენ მხრიდან, მუნიციპალიტეტის მხრიდან და რაც უფრო მეტი ლამაზი საღამოები მოეწყობა ბოლნისის კულტურის სახლში თეატრალური განხრით, მით უფრო მნიშვნელოვანი იქნება მომავალი თაობებისთვის. არაჩვეულებრივი იყო. საერთოდ მე ამაყივარ იმით, რომ ვარ ბოლნისელი, იმიტომ რომ ბოლნისში ეს ტრადიცია ყოველთვის არსებობდა, ყოველთვის არსებობდა ძალიან კარგი თეატრი არაჩვეულებრივი მსახიობებით და დღევანდელი დღესულიადაც არ მიყვირს ასეთი ანშლაგით რო წავიდა. უდიდესი მადლობა მინდა მოუხადო თითეულ მსახიობს და ყველას, ვინც ხელი შეუწყო, რომ დღევანდელი დღე ასე ლამაზად დამთავრებულიყო. ბოლნისის თეატრალური დასი მაყურებელ სპექტაკლ „აივანის ხილვას“ უახლოეს დღეებში წყვირდება. გამოშვება სპორტის სიახლეებით განვაგრძობთ. დღეს ტურნირი დაიწყო მინი ფეხბურთში, შეჯიბრის პირველ დღეს 4 შეხვედრა გაიმართა. ხოლო ჩემპიონატის კიდევ 3 მატჩი შედგება. თამაშები ფოლადის სტადიონის მინი საფეხბურთო მოედანზე 11 საათიდან დაიწყება. ტურნირის საბოლოო გამარჯვებული რუსთავ ქალაქობას გამოვლინდება. შეგახსენებთ, რომ ტურნირში რუსთავის 23 საჯარო სკოლის გუნდი მონაწილეობს. ფინალი, ნახევარფინალი გაიმართება რუსთავ ქალაქობას 18 და 19 ოქტომბერს. აღნიშნულ ტურნირში მონაწილეობს 23 საჯარო სკოლა. გამარჯვებულ გუნდებს დააჯილდოვებს პრივატბანკი ფასიანის საჩუქრებით. ძალიან კარგი ტურნირია, იმედია მომავალში ჩატარდება და ჩვენი გუნდი ვაპირებთ რომ მოვიგოთ ეს ტურნირი. ჩვენ მოწინააღმდეგე იყო მე7 სკოლა და 3-2 მოვიგეთ ძლივს. ბერძნულ რომაული სტილით მოჭიდავეები მორიგი შეჯიბრებისთვის ემზადებიან. ამჯერად სპორტსმენები მონაწილეობას სენაკში გასამართ ტურნირზე მიიღებენ. საერთო ჯამში რუსთავიდან შეჯიბრზე 2 ასაკობრივი ჯგუფი 20 მოჭიდავე ასპარეზებს. გამარჯვებულები 19 წონით კატეგორიაში გამოვლინდებიან შეჯიბრით. 11 ოქტომბერს დაიწყება და 2 დღის განმავლობაში გაგრძელდება. 20 ბავშვი მიდიან, 2 ასაკში ტარდება ეს შეჯიბრი და ამ ასაკში თუ ამ ბავშვების იმედი გვაქვს მომავალი თაობის, იმედი გვაქვს და გამოშდება ამ შეჯიბრის მერე. როგორ არიან მომზადებულები. ჩვენ ვმუშაობთ და მზადავართ, რომ შედეგი დავდოთ. ქრონიკა ეთერში უცხოეთის სიახლეებით ბრუნდება. ოთხი წლის გოგონამ საბავშვო ბაღში 459 პაკეტი ჰეროინი იტანა. როგორც გამოძიებამ დაადგინა გოგონას 30 წლის დედას, ზურგჩანთები ერთმანეთ შეაერია. დაირკვა, რომ წინა დღეს ბავშვი შინაურმა ცხოველმა ჩანთა და უღრმა, რის გამოც დედამ მას ახალი ზურგჩანთა მისცა, რომელშიც დაავიწყდა, რომ ჰეროინს ინახავდა. ბაღში მისულმა გოგონამ ჰეროინი ტკბილეულად ჩათვალა და სხვა ბავშვებისთვის განაწილება დაიწყო. პოლიცია გამოძიებას აგრძელებს. Teachers took notice though and quickly realized the substance contained inside was no powdered sugar. They called police at
Ebolas პირველი მსხვერპლი ამერიკის შეერთებულ შტატებში. ლიბერიელი ტომას ერიკ დანკანი ამერიკის შეერთებულ შტატებში 20 სექტემბერს აფრიკიდან ჩაფრინდა. იგი ამერიკელ საცოლეზე დაქორწინებას აპირებდა. 4 დღის შემდეგ დანკანს დაავადების პირველი სიმპტომები გამოუვლინდა. დალასის საავადმყოფოში გასინჯვის შემდეგ იგი სახლში გაწერეს. ექიმებმა სწორი დიაგნოზის დასმა ვერ შეძლეს. 2 დღეში მამაკაცის საავადმყოფოში სასწრაფო დახმარების მანქანით მიიყვანეს და საკარანტინო განყოფილებაში მოათავსეს. Scarlett Johansson-მა მწერალ Edith Wharton-ის რომანის მოტივებზე შექმნილ მინისერიალში სახელწოდებით „საბაჟო ქვეყანა“ მთავარი როლი მიიღო. უკვე დაგეგმილია სურათის 8 ეპიზოდი. რომანი „საბაჟო ქვეყანა“ 1913 წელს იქნა გამოცემული. იგი პროვინციელი გოგონას ისტორიას მოგვითხრობს, რომელიც ჯერ ნიუ-იორკს აიპყრობს, მოგვიანებით კი მას მთელი მსოფლიო გაიცნობს. უორტონის წიგნების მიხედვით არაერთი ფილმი გადაუღიათ, მათ შორის ყველაზე პოპულარული „უმანკოების ეპოქაა“, რომელმაც თავის დროზე პულიცერის პრემია მიიღო. ამავე სახელწოდების ფილმში მთავარი როლი მიშელ ფაიფერმა ითამაშა. ამერიკისა და აზიის მოსახლეობა მთვარის ულამაზესი დაბნელების მოწმე გახდა. ამერიკის ტერიტორიაზე ულამაზესი სანახაობა 8 საათზე დაიწყო, ხოლო აზიაში 10-ზე. დაბნელების დროს, რომელიც ამ წელს უკვე მეორედ მოხდა, მთვარე დედამიწის ჩრდილმა მთლიანად დაფარა. ცისხივების ატმოსფეროში გაფანტვის გამო მთვარე სტაფილოსფერსა და წითელ ფერებში შეიღება. გამოშვების ბოლოს ნახოთ, როგორი ამინდია მოსალოდნელი ხვალ ქვემო ქართლში. წალკაში მოსალოდნელია დღისით პლუს 13 ღამით პლუს 5 გრადუსი სითბო. თეთრი წყაროში დღისით პლუს 14 ღამით პლუს 6 გრადუსამდე გათბება ჰაერი. რაც შეეხება დმანისს, აქ დღისით პლუს 14 ღამით პლუს 2 გრადუსი სითბო იქნება. ფოლში დღის პლუს 18 ღამით პლუს 7 გრადუსია ნავარაუდევი. მარნეულში მოსალოდნელია დღის პლუს 17 ღამით პლუს 10 გრადუსი სითბო. თბილისში დღის პლუს 17 ღამით პლუს 10 გრადუსი დაფიქსირდება. გარდაბანში დღის პლუს 18 ღამით პლუს 10 გრადუსი. ხოლო ჩვენს ქალაქშიც ასევე დღისით პლუს 18 ღამით პლუს 10 გრადუსი სითბოა მოსალოდნელი. ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია. ქრონიკა ამით დასრულებულია. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე გემჩნდობებით ნახვამდის.